ხელოვნური ინტელექტის განვითარების ფონზე იზრდება ბაზარზე იმ მოთამაშეების რაოდენობა, რომლებიც ქმნიან AI პროცესორებს. ამ მიმართულებით ბაზარზე რამდენიმე ძალიან სერიოზული მოთამაშეა. პირველი ეს არის, რა თქმა უნდა, NVIDIA, ასევე არის TSMC, არის AMD, Intel, თავად Samsung, აგრეთვე რამდენიმე ჩინური მოთამაშე, მათ შორის Huawei, Xiaomi, მოკლედ მათ რადალებს და აი ამ სიას კიდევ ერთი ძალიან მსხვილი კომპანია შეუერთდა, ეს არის Qualcomm. Qualcomm შეიძლება ასე სახელით დიდად არ ვიცოდეთ, მაგრამ მისი პროდუქტი Qualcomm Snapdragon დღეს გვხვდება აბსოლუტურად ყველა Android მოწყობილობაში. ანუ პლანეტაზე ყველაზე მეტი smartphone არის Qualcomm-ის პროცესორებით აღჭურვილი, მათ შორის ყველაზე მძლავრი smartphone-ებიც Qualcomm Snapdragon Elite-ით არის აღჭურვილი. ეს იმაზე მიუთითებს, რომ კომპანიას ძალიან დიდი გამოცდილება და ცოდნა აქვს ჩიპების წარმოების მიმართულებით, მათ შორის 2 ნანომეტრიან და 1.9 ნანომეტრიან ტექნოლოგიაზეც ისინი აქტიურად მუშაობენ. ასევე მის AI ჩიპებს ვხედავთ ჩვენ XR ტექნოლოგიებში, კი, ეს იმაზე მიუთითებს, რომ VR და XR-შიც Qualcomm არის ძალიან სერიოზული მოთამაშე. მოკლედ, ცოტა ხნის წინ კომპანიას ჰქონდა კვარტალური შედეგების პრეზენტაცია ინვესტორების წინაშე, სადაც გაჟღერდა ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაცია. Qualcomm აპირებს ახალი თაობის AI პროცესორების შექმნას, ეს იქნება AI 200 და AI 250. რომლებიც პირდაპირ NVIDIA-ს დაარქვეს. ზუსტად სახელებიც კი იგივეა, NVIDIA-ს სერიის სახელი არის H200, მათ იქნება AI 200, ხოლო სახელი, როდესაც ერთ-ერთი ემთხვევა, ეს იმაზე მიუთითებს, რომ წესით უნდა იყოს ერთ-ერთი კონკურენტი, რაც მარტივი არ არის, რადგანაც NVIDIA-ს H200 შექმნაზე აქვს დახარჯული დაახლოებით 10 წელიწადი და რამდენიმე ათეული მილიარდი დოლარი და Qualcomm-ის მხრიდან იმისი განცხადება, რომ ისინი H200-ის კონკურენტს 2026 წლის ბოლოსკენ წარადგენენ ბაზარზე, ეს არის ძალიან თამამი და ამბიციური განცხადება, მაგრამ არც ის უნდა დაგვაუწყდეს, რომ know-how ყოველთვის თავისას შევა ხოლმე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კეისი ზუსტად, რადგანაც უკვე ვიცით, როგორ მუშაობს ეს მიმართულება და ანუ ის პირველი მოქმედების უპირატესობა, რომელიც შეიძლებოდა ბაზარზე ყოფილიყო, NVIDIA უკვე მიიღო და სწორედ ამ ხარჯზე გახდა ის 5 ტრილიონიანი კომპანია, მაგრამ ეს თავად ეს უპირატესობა, რა თქმა უნდა, დროსთან ერთად მიილევა, ბაზარზე კონკურენტები გამოჩნდებიან, კონკურენტები კი, რა თქმა უნდა, შექმნენ უფრო ხელმისაწვდომ პროდუქტებს, ეს საბოლოო ჯამში ტექნოლოგიას უფრო კონკურენტუნარიანს და განვითარებულს გახდის და თანაც უფრო ხელმისაწვდომ. ზოგადად ტექნოლოგიური პროგრესი ყოველთვის ასე მუშაობს, ეს არის რა თქმა უნდა მისასალმებელი ამბავი და ეს ამბავი სხვადასხვა ინვესტორებს იმდენად მოეწონათ, რომ Qualcomm-ის აქციები ერთ დღეში გაიზარდა 11%-ზე მეტი. ესეთი კარგი შედეგი ამ კომპანიას თავისი არსებობის ისტორიაში ერთ დღეში არ დაუფიქსირებია, რადგანაც კომპანიამ დაანონსა, როგორც თქვით, დღეს ყველაზე მაღალ მოგების მარჟიან ბაზარზე შესვლა. ეს კი რა თქმა უნდა ინვესტორებს უხარიათ, მაგრამ შეიძლება ეს ამბავი დიდად არ გახარებოდათ NVIDIA-ს ინვესტორებს, ვინაიდან NVIDIA-მ შეიძლება მონოპოლის სტატუსი დაკარგოს, თუმცა ეს გარდაუვალი. კი, 2027 წლამდე მათ შეუძლიათ 7-ად იყვნენ, 27-ის შემდეგ კი ბაზარზე ალბათ ვითარება შეიძლება. ხო, ესეც სანახავია, რამდენად შეიძლება, რადგანაც ჩვენ არაერთხელ გვინახავს, თუნდაც Apple-ის ჩანაცვლება, რამდენ კომპანიას უცდია, მაგრამ რამდენს გამოუვიდა, ეგეც ძალიან კარგად ვიცით.